Rezüm ve teşhid abrunda çün şimdi ekstüm araya Resulü Kuru Partisi Eftirtir Lideri David Berzenişül ve Şekah Sendem Tres Politikuru Eksiyanma Çamu Akalibe Politikuru Koalisiye Tavis Upali Arçevani Batın David Ega Beserle Ego Çün İtina Sumerde Matkvaro Konkretika Vermu İsmini Amşe Kvadrata Rat Kuyan Bobit Rua İvulis Sazogadova Gaigev Çün İzgek Mebis Çün İzgek Mebis Şesakal Kalbatoni Eka Eko Şekhoda Azı Çün Zalyan Kmakopili Vatrum Ega Beserle Ada Zalyan Bevri Sapatif Satsemu Adamiyani არაპოლიტიკურად აქტიური, არაპოლიტიკური სფეროდან აქტიური, უფლებადამცველები, ექსპერტები ესწრებოდნენ ჩვენ შეხვედრას. ჩვენ პრაქტიკულად დღეს გამოვაცხადეთ სტარტი, ბუნებრივია მრავალი ეტაპისაგან შედგება. სხვათა შორის აქ ამ სტუდიაში, ბატონი კოტეჟღენტის ეთერში, გადაცემაში, აქ დაახლა დაიბადა ის სლოგანი, რომელიც პრინციპში რეფრენად გაზდევდა ჩვენს დღევანდელ შეხვედრას, რომ არჩევნებს იგებს მილიონი ხმა და არა მილიონი ლარი. მილიონი ხმა და მილიონ ხმას მილიონი ლარი ჭირდება რა? მილიონი ხმა გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია და მისი მოპოვების შესაძლებლობა გაცილებით მაღალი არის. რაც შეეხება მილიონ ლარს, მილიონმა ლარმა შესაძლოა ზოგიერთ მიცეს ან ვერ მიცეს შესაძლებლობა სახელისუფლებო სივრცეში, საკონსტიტუციო უმრავლესობით რომ არის ხელისუფლება უზრუნველყოფილი, იქ მცირე წილი დაიდოს. რაც შეეხება მილიონ მოქალაქეს, ეს იგებს არჩევნებს საქართველოში. მაგრამ იმისთვის რომ მილიონი ხმა მიიღო, ჭირდება კარგი საარჩევნო კამპანია და კარგი საარჩევნო კამპანია ჭირდება ფინანსები. ეს ვიკითხე რა, როდესაც თქვი. მესმის, თუმცა ფინანსები აზოს არ არის გადამწყვეტი. ვისაც დიდი ფული აქვს ის რომ იგებდეს არჩევნებს, აქამდე ძალიან ბევრი მილიარდერი იქნებოდა, ბევრი ქვეყნის ლიდერი. რა თქმა უნდა, ფინანსები მნიშვნელოვანი შემადგენელია, მაგრამ ის არ არის განსაზღვრული შემადგენელი. მითუმეტე საქართველოს ჩვენ ამის ბევრი მაგალითი გვაქვს. სულაც არ იყო 2002 წელს თვითმმართველობის არჩევნების წინ, ან თუნდაც 2003 წელს საპარლამენტო არჩევნების წინ, ნაციონალური მოძრაობის, რესპუბლიკელების და კონსერვატორების ბლოკი, ფულიანი ბლოკი, მაშინ ახალ მემარჯვენეებს და ჟვანიას ბურჟანაძე დემოკრატებს გაცილები დიდი ფული ჰქონდა, ბოლო პატარკაიშვილმა ღია და ოფიციალურად თითო მილიონი მისცა მათ. ხელისუფლებას ხო ჰქონდა და ჰქონდა ორივე ნაწილ შევარდა ის დაბაშის ხელისუფლებას. მთავარი და არსებითი არის, რამდენად შევძლებთ ჩვენ არასახელისუფლებო ამომრჩევლის მოტივირებას, რომ ისინი მოვიდნენ არჩევნებს. ჩვენ საქართველოში დღეს გვაქვს ვითარება, რომ არის ხელისუფლება და ხელისუფლებას ყავს მისი მხარდამჭერები, არის სხვადასხვა ოპოზიციური პარტია და ჯამურად ამ ოპოზიციურ პარტიებს ყავთ საკუთარი მხარდამჭერები და მათ შორის არის ძალიან ბევრი ამომრჩეველი, რომელიც ერთმნიშვნელოვნად არის არასახელისუფლებო, ხელისუფლებისკენ ის არ გადაიხრება, პოლიტიკურ ოპოზიციაზე, პოლიტიკურ წამყვან ოპოზიციურ გაერთიანებაზე პირველ რიგში იქნება დამოკიდებული, გაუჩენს თუ არა ამ არასახელისუფლებო ამომრჩეველს მოტივაციას, რომ მოვიდეს არჩევნებზე და საკუთარი აქტიურობით გადაფაროს მერაბიშვილის რეპრესიულ შესაძლებლობები. დიახ, სწორედ ეს არის თავი, როგორ უნდა მოაგროვოთ მილიონი ხმა, როგორ უნდა გააუჩინოთ აქტიურობის სურვილი ამ ადამიანებს. ბუნებრივია, ჩვენ დღეს კონკრეტულად ყველა დეტალზე არ ვილაპარაკებდით, თუმცა საკმაოდ მნიშვნელოვანი ჩემი აზრით განაცხადდი გაკეთდა, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ არჩევნებს იგებს მილიონი ხმა, და როცა ჩვენ მიღებულ განცხადებაში ვწერ და გამოსვლელებიც ამაზე საუბრობდნენ, და თოუსბაშმა დაიწყო მოე საუბარი და შემდეგ სხვებმაც, ბუნებრივია ეს თემა გაშალეს. ჩვენ ვარაუდობთ, რომ უკვე შემოდგომაზე და მამდე იქნება წინასწარი მოსამზადებელი სამუშაოები, ვაპირებთ დაახლოებით მილიონი ჩვენი მოქალაქის უშუალო და პირდაპირ ჩართვას, თანამონაწილეობას. ჩვენ უნდა დავძლიოთ შიში, ჩვენ ვაპირებთ კარდაკარ სიარულს, ძალიან კონკრეტულ საკითხებზე მაინც შევიკავებ ჯერ თავს, დეტალები დასაზუსტებელია. მე დეკლარირებული მაქვს ერთ-ერთი შესაძლო ვერსია, ეს არის პლებისციტი, არაფორმალური პლებისციტი, იმიტომ ფორმალური პლებისციტი ხელისუფლება არ დაგვინიშნავს. ხელმოწერების შეგროვება. ხელმოწერების შეგროვება, როცა ხელმოწერა არის მილიონი, როცა მილიონი ადამიანი საკუთარი სახელი და გვარით, პირადობის მოწმობით მონაწილეობს ამ პროცესში და არის სრულფასოვანი თანამონაწილე, ბუნებრივია ფარულ კენჩისყრაში გალბათობა იმისა, რომ ისინი უკვე არჩევნების დროს ხმას მიცემენ ოპოზიციურ გაერთიანებას, არის ძალიან მაღალი. სულ თუ არა
დაუშვათ საარჩევნო გარემოს გამოუჯობესება და სხვარი აქვთ რა მათ სიმპათია კონკრეტული პოლიტიკური ძალის მიმართ. არა, როდესაც ჩვენ თავაზობთ არა ზოგადად ქსურს თუ არა საარჩევნო გარემოს გამოუჯობესება, არამედ ჩვენ თავაზობთ რომ აი ხელისუფლების პაკეტი და სახელისუფლებო მხარის პაკეტი, რასაც იმ დოკუმენტზე ხელი მოაწერეს ნაციონალმოძრაობა, ახლებმა, ქრისტიანდემოკრატებმა, მრეწველებმა და სხვა. ეს არის ერთი მხარე. ეს არის მათი დოკუმენტი. A7 პროპორციული 83 უბარიერო მაჟორიტარული ერთმანდატიანი ოლქებით, რაც სინამდვილეში ნიშნავს არსებული რეალობის შენარჩუნებას, ცოტა ხმებით ბევრი მანდატების მიღებს, ესა ხელისუფლების მიდგომა. ჩვენი მიდგომა არის ერთი ამომრჩეველი ერთი ხმა, არა A7 83-ზე, არამედ ვთქვათ 150 კაციან პარლამენტში. ჩვენ პრინციპულად არ გავდივართ კონსტიტუციის ფარგლებს გარეთ, ჩვენ პრინციპულად არ შევდივართ წინააღმდეგობაში 2003 წელს ქართველი ხალხის მიერ გამოხატულ ნებას там იმის მიუხედავად ის რეფერენდუმი რახარვეზების მატარებელი იყო და თო უსუფაშვილი ლაპარაკობდა მაშინ ამ რეფერენდუმის ხარვეზებზე და არა დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლები მაგრამ ნება ხომ გამოიხატა ნამდვილად მართლაც ქართველი ხალხის უმრავლესობა მხარი დაუჭერ რომ 150-ზე მეტი არ იყოს ანუ პრაქტიკულად პლებისციტი ჩატარდა მაშინ და არა რეფერენდუმი და 2005 წელს ჩვენ ყველა ერთად ვიყავით პარლამენტში სრული პოლიტიკური კონსენსუსით რესპუბლიკებმაც, კონსერვატორებმაც, ახლებმაც, ნაციონალურ მოძრაობამაც მხარი დაუჭირეთ 150 კაციან პარლამენტს. ამიტომ ჩვენ აი ამ კონსტიტუციურ ფარგლებში, 150 კაციის ფარგლებში შევთავაზებთ ისეთ საარჩევნო სისტემას, ვთქვათ 150-ზე 50%-იანი ბარიერით, მაჟორიტარი თუ ხარ, იყავი მართლა მაჟორიტარი, ანუ იმ ოლქის ამომრჩევლების უმრავლესობის ნების გამხდარი და სია, ბიომეტრია და სია. ბიომეტრიის სიის დადგენა. და აქ საინტერესო მაჟორიტართან დაკავშირებით არის ის, რომ ამ დრომდე ხელისუფლება მოსახლეობას აწვენს ინფორმაციას, რომ თითქოს თქვენ ითხოვდით მაჟორიტარების გაუქმებას. ეს არ გავიდა. ბიომეტრიის კი ასეთი. კი, ნუ ახლა რაც თავიდან ჩართეს, მოსახლეობას უნდა ვერ გამოერთნენ. საერთოდ ძალიან უცნაური კომენტარები ამ სახელმწიფო მხარეში ხანდახან რაღაცა პრობლემები ემართებათ ხოლმე ხალხს. მაგალითად ეს კულინარიული მეტაფორა, რომელიც აქ ამ სტუდიაშიც გამოიმეორა ბატონმა ვეფხვაძემ ქრისტიანდემოკრატებიდან და მანამდე კიდევ ვალიაშვილმა თქვა, რომ ძროხა გვინდოდა და ქათამი მოგწესო. ნუ ახლა და ვარი არ ვთქვი, ვინც ვარი თქვაო, ხო, აი იმათო. ხო და ნუ ახლა ჩვენ ნასუფრალით დაკმაყოფილებას არ ვაპირებთ, ჩვენ არ ვაპირებთ ხელისუფლების უზრუნველყოფილ სისტემაში პატარა მცირე ფრაგმენტად ყოფნას. ჩვენ ვაპირებთ ხელისუფლების შეცვლას. პოლიტიკური პარტიები სამოქალაქო სექტორთან მჭიდრო თანამშრომლობის გარეშე და ორივე ერთად ამომრჩეველთან, ხალხთან, პირობითად ჩვენ ამას ვარქვით, მილიონ ჩვენს მოქალაქესთან მჭიდრო თანამშრომლობის და გამოხატული ნების გარეშე ბუნებრივია ხელისუფლებას შეცვლა. ჩვენ შეხვედრა გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ თქვენი მთავარი მიზანი საარჩევნო გარემოს შეცვლა აღარ არის, იმიტომ რომ თქვენ თქვით, რომ შევცვალოთ საარსებო გარემოს. ბუნებრივია, ბუნებრივია. როდესაც იყო 8 პოლიტიკური პარტია, ამ ერთობამ გარკვეული პოზიტიური როლი განსაკუთრებით პირველ თვეებში ნამდვილად შეასრულა. საერთაშორისო ინტერესი საქართველოში თვითმართველობის ჩატარებული არჩევნების შემდეგ თითქოს არ უნდა ყოფილიყო, მაგრამ სწორედ ამ პარტიების ერთადგომამ, ერთობლივი სოლიდური დოკუმენტის შედგენამ და საერთაშორისო მხარდაჭერამ აიძულა ხელისუფლება რომ დაეწყო მოლაპარაკება. არ არსებობდა საერთაშორისო ინტერესი, გაჩნდა საერთაშორისო ინტერესი და ეხლა ამას ისტორიას ვერ წავშლით გუშინწინდელს, რომ მთელი აპრილის განმავლობაში, მანამდეც და მერეც, მაგრამ განსაკუთრებით ინტენსიური იყო აპრილის თვე, როდესაც ჰილარი კლინტონი, აპატურაი, ნატოს გენერალური მდივანი, კლინტონის მომადგენლები და ყველა ითხოვდა შედეგი რა გამოიღო. ამან გამოიღო შედეგად უკვე ყველაფერი ხო ეტაპობრივია. შედეგად ცირე შედეგი არის ის, რომ საერთაშორისო ინტერესი და საარჩევნო პროცესისადმი მხარდაჭერა არსებობს. აქამდე არ არსებობდა. საერთაშორისო მხარდაჭერა დემოკრატიული არჩევნებისადმი რომ არ ყოფილიყო ეს მოთხოვნა 2003 წელს, ისევე შერჩებოდა შევარდნაძეს და აბაშიძეს არჩევნების გაყალბება, როგორც 99 და 2000 წლებში შერჩათ. ეს ერთი ფაქტორია. აი ახლა ჩვენ როცა
პრინციპში დაბევებული ფაქტორი ვარ, რომლის გამყარება პერმანენტულად და გაძლიერება არის საჭირო, უზრუნველყოფილი უნდა იყოს მთავარი და გამსაზღვრელი ფაქტორი, ეს არის ქართველი ხალხის დამოკიდებულება. ამერიკის ელჩმა თქვა, რომ ქართველი ხალხი განსაზღვრავს, ესა მნიშვნელოვანი და არა ის, მე რას ფიქრობდა ამერიკის შეერთებული შტატები იმ ხელმოწერილ დოკუმენტზე. ჩვენ დავაპირებთ ქართველ ხალხთან ერთად ეს მხარდაჭერა დავადასტუროთ. თუმცა თუ თქვენი მთავარი ლოზუნგი აღარ აღზრდეს საარჩევნო გარემოს შეცვლა, ნიშნავს თუ ეს იმას, რომ თუ საარჩევნო გარემო არ შეიცვალა, თქვენ არჩევნებში მაინც მიიღებს მონაწილეობას და თუ ეს ასეა, მაშინ ნიშნავს თუ არა, რომ უბრალოდ ხალხს ვისაც ეუბნებით, რომ მოდით ერთად შევცვალოთ საარჩევნო გარემო, ატყუებთ, როდესაც შემდეგ მაინც იღებთ მონაწილეობას საარჩევნებში. ჩვენ ლაპარაკობთ საარჩევნო გარემოს შეცვლაზე, ჩვენ აქ ლაპარაკობთ გარემო, მარტო ის კი არ არის ხელისუფლება კანონში რას ჩაწერს და შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტრო რეპრესიული მანქანით და სახელმწიფო ტელევიზიები პროპაგანდისტული მანქანით რას მოიმოქმედებენ. მარტო ეს არ არის გარემო. გარემო ჩვენ ვართ თვითონ. ჩვენ რომ ვამბობთ მილიონი მოქალაქე, მილიონი მოქალაქე როგორ მოიქცევა აი ამ ერთი წლის განმავლობაში, ეს არის მნიშვნელოვანწილად საარჩევნო გარემოს შეცვლაც. მეორე, ჩვენ ლაპარაკობთ, ყოველთვის ვამბობდი მე ამას და ეს მარტო ჩემი აზრი არ არის, ჩვეულებრივ ბევრი ჩვენგანი ამას ამბობს, ჩვენ არჩევნები უნდა მოვიგოთ. ჩვენ მივდივართ ხელისუფლების შესასრულებლად, არჩევნებით ან არჩევნების ფონზე. ან უნდა მოვიგოთ, ვაიძულოთ ხელისუფლებას, რომ ვერ გააყალბოს არჩევნები, ან თუ ის დააპირებს გააყალბებას, არ მოხდეს ლეგიტიმაცია მარჩევნებს. 2003-ში ესე მოხდა. ახლავე დავამთავრე და ჩვენ შემოვიტანეთ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, ეს არის საარსებო გარემოს გაუმჯობესება. რას ნიშნავს ეს? ჩვენ როდესაც ხალხთან ურთიერთობებს ვაპირებთ, მარტო საარჩევნო სისტემაზე არ ვაპირებთ ურთიერთობებს. ჩვენ ვაპირებთ ურთიერთობებს, მაგალითად, საარსებო მინიმუმით თითოეული ოჯახის უზრუნველყოფა. ჩვენ დღეს 1.8 მილიონი ადამიანი ყავსი სიღარიბის ზღვარს მიღმა ოფიციალური სტატისტიკით. სინამდვილეში ამ ადამიანთა ასეთი ოჯახების რაოდენობა კიდევ უფრო მეტია. როდესაც ქვეყნის მოსახლეობის თითქმის ნახევარი სიღარიბის ზღვარს მიღმა ცხოვრობს, ეს იმას ნიშნავს, რომ იმ ოჯახს, თქვათ 4-სულიან ოჯახს, რომლის საარსებო მინიმუმი 300 ლარამდეა განსაზღვრული, აქვს მარტო პენსია, ან აქვს პენსია და კიდე მცირე დანამატი, აი ასე დრო სახელმწიფომ ჩვენი შეხედულებით, ეს არის უკიდურესად და ყველაზე ლიბერალური შეხედულება, ასე იქცევა გერმანიის თავისუფალი დემოკრატები. იქ საარსებო მინიმუმი სკვევი ჩემოსავალი არ იბეგრება. საარსებო მინიმუმი სკვევი თუ ადამიანი ცხოვრობს, მაშინ უпросторат პროექტი და შეთავაზება თავისუფალი დემოკრატების არის სულ არ დაიბეგროს. ანუ ეხლა მიდის პარტნიორებთან ამაზე შეჯამება. ის რომ აუცილებელ სიღარიბის ზღვარს მიღმა არავინ არ უნდა ცხოვრობდეს, ეს არის შესაძლებლად, რაც ადამიანს შეუძლია თვითონ მისი შრომით დამსაქმებლის გადახდილი ფულით, კერძოა თუ სახელმწიფო, ეს არის შემოსული. მაქვს ოჯახში, თქვათ 4-სულიან ოჯახში 300 ლარზე მეტი, მაშინ მე სახელმწიფოდან არაფერი არ უნდა მივიღო. მაგრამ თუ ჩემს ოჯახში მარტო პენსია არის და რაღაც დახმარება და 300 ლარზე ნაკლებია, 300 ლარამდე უნდა შეავსოს ეს, ვალდებულება უნდა აიღოს ბიუჯეტმა. ეს რეალისტური პროგრამა არის, ეს საქართველოს 7 მილიარდიან ბიუჯეტში სრულად მართლა და ნათლად ეტევა. ამიტომ ამ ვითარებაში ჩვენ ეს ფაქტორი შემოგვაქვს. თქვენ ახსენეთ, რომ თუ იქნება აქტიურობა მოსახლეობის და თუ ხელისუფლება არჩევნების, ანუ არჩევნებს არ გავაყალბებინებ, თუ გააყალბებს იქნება რევოლუცია. ფაქტობრივად აქამდე რევოლუცია ჩვენ არ ვახსენებთ და რევოლუცია არ ვახსენებთ. არჩევნების ფონზე შევცვალოთ ხელისუფლება. არავითარი რევოლუცია 2003 წელს არ მომხდარა. ახლა ეს არის რაღაცა ხატოვანი ტერმინი, მოარული ტერმინი, ვარდების რევოლუცია დღეს სოციალისტ კარიშულმა თქვა ამ სიცხეში მარაოების რევოლუცია შემოიტანა ახალი ტერმინი. ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ან უნდა ვაიძულოთ ხელისუფლება, რომ ჩაატაროს სამართლიანი არჩევნები, ვერ უნდა შეძლოს ამის წინააღმდეგ წასვლა, ან ჩვენ უნდა მოვიგოთ არჩევნები და უნდა დავიცვათ ჩვენი გამარჯვება. ბატონ დავით, თუ ხელისუფლება არჩევნებს არ გააყალბებს, მაგრამ არ შეცვლის საარჩევნო სისტემას, მე გულისხმობ მაჟორიტარული წესების არჩევნებს, თქვენ ფიქრობთ, რომ არსებობს ამ შემთხვევაში მოგების შანსი? არ შეცვლის საარჩევნო გარემოს გლობალურად, ანუ მედია არ იქნება თავისუფალი, მაინც არსებობს მოგების შანსი? ეს ხო არ იქნება არჩევნების გაყალბება? მოდი ასე ვთქვათ, ჯერ ერთი ჩვენ ორიენტირებული ვართ, რომ ვაიძულებთ ხელისუფლება საშინაო და საგარეო ფაქტორების ერთობლიობით, ზეწოლით, რომ დიდი ძალის დემონსტრებით, ჩვენ როცა ვლაპარაკობთ მილიონი მოქალაქე
მოქალაქის მხარდაჭერას, შემდეგ ეს მილიონი მოქალაქე პოლიტიკურად მათი მხარდაჭერა, ამის პოლიტიკური კონვერტაცია უნდა მოხდეს. იქნება ეს 50-იან, 60-იანი მიტინგით ამის ფიქსი, რომელიც იმ მილიონს წარმოადგენს რეალურად. ეს არის უკვე სერიოზული დემონსტრება, რომ ჩვენ ნამდვილად შეგვიქმნია პოლიტიკური ალტერნატივა და ეს კოალიცია, რომელიც გამოვაცხადეთ, თავისუფალი არჩევანი მართლა არის ხელისუფლების არჩევნებით მოგების შემძლე. აი ამ ვითარებაში ჩვენზე, არასამთავრობო სექტორის ცალკეულ ექსპერტებზე, ჩვენს აქტიურობას და ჩვენი მოქალაქეების თანამონაწილეობაზე ერთიანად აი ამ კომპლექსზე არის დამოკიდებული, შევძლებ თუ არა ხელისუფლების დამარცხებას. და ერთ რამეს ვიტყვი. წინასწარ ჩვენ ასეთ ვითარებაში მივიღებთ მონაწილეობას და ისეთ ვითარებაში არ მივიღებთ მონაწილეობას, ამის ფუფუნება ჩვენ ხელისუფლებას არ ვაზრებ. აი ვებხვაძე სულ მოგვიწოდებს, რომ მოდი თქვითო ჩვენო პაცი ადგილები დაგვჩვავ. ჩვენი შეთანხმებით ხელისუფლებასთან პრაქტიკულად საკონსტიტუციო უმრავლესობა ხელისუფლებისა და აი ახლა თქვენ თქვითო რომ არ მიიღებთ არჩევნებში მონაწილეობას, ან თუ იღებთ აწერთ ჩვენსავით ხელს დოკუმენტს. ეგრე გამოდის ფაქტობრივად. არ გამოდის, იმიტომ რომ მოდი ეს არჩევნო კოდექსით მიიღებთ, გამოდით რომ დაეთანხმებთ ახლები და ქრისტიან დემოკრატები. ერთი არის, როდესაც ქრისტიან დემოკრატები და ახლები წინასწარ აწერენ ხელს, რომ ეს არის კარგი და ნორმალური საარჩევნო კანონმდებლობა და გარემო და წინასწარ უდასტურებენ ხელისუფლებას, რომ მე გეთანხმები, რომ სამართლიან არჩევნებს ატარებ. მეორე არის, როდესაც მე არ ვეთანხმები ამას, მაგრამ აი ციხეთ არჩევნებში მონაწილეობა. 2003 წელს კარგი გარემო ხო არ იყო? მივიღეთ და მოუგეთ. შევარნაძესაც და აბაშიძესაც. ამიტომ მე სააკაშვილი შევარნაძე არ არის. ეს ბატონო, სააკაშვილი შევარნაძე. აი ეს ისა, იცით რა, შევარნაძე 30 წელიწადი მართავდა. ის რომ სააკაშვილი არის განსაკუთრებული. სააკაშვილი კი აპინოჩეტი გაუშვეს ხეს. და ციხე-ციხე ატარებენ და სამართლიანად იქცევენ. აი ეს კრიტერიუმი, რომ სააკაშვილი არის განსაკუთრებული და ის არის მაგარი, მე არ მჯერა რომ მიშა მაგარია. ეს არის ხალბის სტერეოტიპი, რომელიც მიშამ და რომელიც ჩამოყალიბებას ოპოზიციამ შეუწყო თავის სისტემაში. რომელიც ოპოზიციამ 2008 წლის იანვარში მოუგო სააკაშვილის საპრეზიდენტო არჩევნები. ასე რომ ესეც ფაქტია. და თბილისის მოსახლეობის 2-3-ზე მეტმა 2-3-ზე მეტმა სააკაშვილი დასაძირს ბათუმშიც მოუგო, ქუთაისშიც მოუგო, თელავშიც მოუგო, ოზურგეთშიც მოუგო, ყველა თითქმის ყველა დიდ და პატარა ქალაქში მოიგო არჩევნები და ბუნებრივია ის 53% რაც მან გამოიგონა, სხვა შორის ისიც მილიონი იყო ჯამურად. თუმცა ამ მილიონში ერთი 250,000 არარსებული ხმა იყო. როცა ჩვენ ვამბობთ მილიონი, ამიტომ ვამბობ თუ არის ძალიან დიდი мотиваცია და აქტიურობა, ნებისმიერ საარჩევნო სისტემით მოუგებ ხელისუფლებას. თუ არის საარჩევნო სისტემა ისეთი, რომელიც ამ აქტიურობის ფონზე სამართლიანთან მიახლოებულია საარჩევნო სისტემა და საარჩევნო გარემო, მაშინ კიდე უფრო ყარია იმის შესაძლებლობა, რომ ხელისუფლებას მოუგო, რაც შეიძლება დიდი სხვაობით და დიდი უპირატესობით. ეს არის ვითარება. დღეს თავი ის კი არ არის. რო ასეთ ვითარებაში როგორ მოიქცე, ისეთ ვითარებაში როგორ მოიქცე. თავარი არის რომ ვართ ჩვენ, აი დღეს ჩვენ განვაცხადეთ რომ შევქმნით პოლიტიკური ალტერნატივა. ჩვენ გამოვაცხადეთ პრეტენზია რომ ჩვენ ვიბრძვით არასაარჩევნო გარემოს შესაცვლელად, არამედ ხელისუფლების შესაცვლელად. თუ ჩვენ შევძლებთ რომ ჩვენი მოქალაქეების თანამონაწილეობა იყოს ამ პროცესში უზრუნველყოფილი, საქართველოში 2004 წელს 1,900,000 ამომრჩეველი მოვიდა. სადაც სააკაშვილმა და ნაციონალურმა მოძრაობამ აი ახლობით მილიონი ხმა მიიღო. 2 მილიონამდე იზრდებოდა, როცა უჭირდა ხელისუფლებას. აი თუ საქართველოში 2,300,000 ამომრჩეველი მოდის, არაფერი არ შველის ხელისუფლებას. რადგან დავით, თქვენ 2003 წლის არჩევნები მოიყვანეთ მაგალითად, როდესაც ამბობთ რომ მოუგეთ ხელისუფლებას. მოგებაში რა იგულისხმება? თქვენ მაშინ უმრავლესობას ქმნიდით პარლამენტში, ის შედეგები რო დაფიქსირებული ხო, თუნდაც პირველ ადგილზე გასულიყო ნაციონალური მოძრაობა. მიუხედავად იმისა, რომ პირველ ადგილზე გაცდიოდა ნაციონალური მოძრაობა, მაჟორიტარებით ხო, დახმარებით ხო, მაინც შექმნიდა შევარნაძე უმრავლესობა. ძალიან ჭრელი პარლამენტი იქნებოდა, მაგრამ სრულიად ნათელი იყო, რომ შევარნაძის ხელისუფლება იყო წამსვლელი, იმიტომ რომ ჯამურად ოპოზიცია. ამას გეკითხებით, ან მოგებას თქვენ რას ეძახით? ამ შემთხვევაში პირველ ადგილზე გახვალთ მომავალ არჩევნებში, ეს იქნება მოგება თუ უმრავლესობას თუ აი ხელისუფლების შეცვლას. ჩვენს პრემიერ-მინისტრს, ჩვენს მთავრობას, კოალიციურს ეძახით მოგებას. რაც შეეხება 2003 წელს, შევარდნა ჯერთი ძალიან ბევრი მაჟორიტარული ოლქი ჩვენც მოვიგეთ. მაშინ ასე არისო რომ შევარდნაზე უმრავლესობას ქმნიდით თუ არა? ოპოზიციური ჯამი აღემატებოდა შევარდნაზის ხმებს თავის მაჟორიტარებიანად. ამიტომ
კოალიციური უმრავლესობის შესაძლებლობა იყო თუ შედეგები იქნებოდა იმ ჩატარებული არჩევნებით მაინც ადეკვატური. ჩვენ დაახლოებით 27% ავიღეთ და 18 გამოგვიწერეს. ახლა 1-3-ს წაგართმევენ და ამ 1-3-ს თავისთვის დაიმატებენ. აჭარაში 272000 ხმა მიიწერა აბაშიძე მაშინ როცა იქ არჩევნები საერთოდ არ იყო, ამიტომ ის ფლიანად აცდა რეალობს. გასაგები, ანუ თქვენ თulit რომ მიუხედავად იმისა თუ რა მაჟორიტარული სისტემით იქნება არჩევნები, შესაძლებელია უმრავლესობის მოპოვება. დღეს ლაპარაკი იმაზე რომ გინდა თუ არა ძალიან ცუდი საარჩევნო კანონით იქნება არჩევნები და მაშინ ჩვენ რას ვიზამთ? მე ვფიქრობ ძალიან ადრევია ჩვენ ვიბრძვით იმისთვის რომ მოვიპოვოთ ხალხის მხარდაჭერა და ხალხის მხარდაჭერას ერთად ძალიან მაღალი ალბათობა რომ ვაიძულოთ ჩვენ საშინაო და საგარეო ფაქტორით ხელისუფლებას დავათმობინოთ იმაზე გაცილებით მეტი ვიდრე დღეს მან პრაქტიკულად აფერი არ დათ. ჩვენ ამაზე ვართ ორიენტირებული. ეს არის ჩვენთვის მთავარი პროცესი, ეს არის მთავარი და რა ისო წარმოვიდგინოთ ყველაზე ცუდი ვარიანტი და მაშინ როგორ მოიქცე? ასე იქცევა ქრისტიან დემოკრატ. ხავს 6 კაცი პარლამენტში, შეიძლება ყავდეს 7 მომავალში. ეს არის მისი ამოცანა. 7, 8, 5. ჩვენი ამოცანა არის კოალიციური ხელისუფლება. ჩვენი ამოცანა სააკაშვილის სახლში გაშვება. და ნაციონალური მოძრაობის თუ პარტიად გადარჩებიან, ოპოზიციაში ადგილის მიკუთვნება, თუმცა აქამდე ჩვენ დღეს ამოცანა მისი შესრულება. ყოველთვის შეასრულა საქართველოსი ოპოზიციამ ძიმე ბრძოლებში როლი. რა არ მოუგო 90 წელს ოპოზიციამ კომუნისტურ ხელისუფლებას? ძალიან ბევრი მაჟორიტარი ყავდა კომუნისტებს მაშინ, მაგრამ არ ეყოთ, იმიტომ რომ მაჟორიტარების წილში ჩავცხედით. არ მოუგო 2003 წელს შევარდნაძის ხელისუფლებას ოპოზიციამ? მოუგო. სააკაშვილი არ არის ისეთი ფიгура, რომელიც გამსახურდიაზე, შევარდნაძეზე და ასე შემდეგ, გაცილებით მაგრად პირ. როგორ უნდა მივიშნოთ, კაცე? არა, მაგრობაზე არ არის საქმე, ბატონო დავით, თქვენ ალბათ თუ ობიექტური იქნებით, აღიარებთ, რომ მაშინდელი კომუნისტური პარტიის მხარდაჭერა და 2003 წელს შევარდნაძის მხარდაჭერა გაცილებით ნაკლები იყო, ვიდრე დღეს რეალურად აქვს სააკაშვილს. მოსახლეობაში მხარდაჭერა. არა, აქვს უფრო მეტი. არა, აქვს უფრო მეტი, ვიდრე შევარდნაძეს ჰქონდა. სააკაშვილის მიმართ როგორია მხარდაჭერა რეალურად? 2008 წლის 5 იანვარს ეს გამოვლინდა. 5 იანვრის შემდეგ შევარდნაძის ნოლი იყო ფაქტობრივად. 5 იანვრის შემდეგ სააკაშვილმა ხო ვერ მოიმატა ნამდვილი მხარდამჭერები. მან გააძლიერა რეპრესიული მანქანა. 5 იანვრის მერე იყო აგვისტოს ომი, კატასტროფა. მას კიდე უფრო მოაკვდა ეს მხარდამჭერები. ამიტომ ეს თეზისი, რომ დღეს სააკაშვილი საქართველოში ისე პოპულარულია, რომ მოსახლეობის არა, მე ვამბობ, რომ შევარდნაძეზე და კომუნისტებზე პოპულარული არის. რა შეეხება 90 წლის კომუნისტებს და პარალელების გავლება შეიძლება არ იყოს ადეკვატური. ესე იგი, იმდენად მინიმალური არის სხვაობა. სააკაშვილი გაკოტრდა 2008 წლის იანვარში. ამიტომ სააკაშვილის რა პოპულარობაზე შეიძლება ლაპარაკი? დადასტურებული რიცხვებით გაკოტრდა. რა შეეხება კომუნისტებს? კომუნისტები იყავით ბათუმში და გახსოვთ, იბრძოდნენ კომუნისტები ქალაქომის პირველ მდივანი იბრძოდა მანდატისთვის. ასე არ იყო, რომ 90 წელს კომუნისტები თავის ჩეკათი და რუსის ჯარით არ იბრძოდნენ იქ და თანი საბჭოთა კავშირი იყო ჯერ კიდე, ასე რომ აი ესე ხელწამოსაკრავი არიყვნენ ის კომუნისტები, სულ არაპირებდნენ ისინი წასვლას, მაგრამ მათ მოუხდა წასვლა, იმიტომ რომ ისინი დამარცხდნენ. ამიტომ ამ ვითარებაში მოძრაობას ჰქონდა დიდი მხარდაჭერა. ბატონო, ეროვნულ მოძრაობას ჰქონდა დიდი. რა თქმა უნდა, ეროვნულ მოძრაობას ჰქონდა დიდი მხარდაჭერა და ეროვნულ მოძრაობაში სამყვანმა ოპოზიციურმა გაერთიანებამ კომუნისტების დაამარცხა და სხვა ოპოზიციური ჯგუფებს. ეს ბუნებრივი პროცესია, ეს როგორც 2003 წელს სამყვანმა გაერთიანებამ დაამარცხა ხელისუფლებაც და სხვა ოპოზიციურ ჯგუფებზე მეტი ხმაც აიღო. ბატონო დავით, ჩვენ საუბარი დასასრულს ახლდება და ინტერნეტ მაყურებელს აინტერესებს საპატრიარქოს განცხადებას დაკავშირებით, რატომ არ დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია? ჩვენ რომ პოზიცია დააფიქსირეთ, მე მახსოვს რომ დააფიქსირეთ. არავის დააფიქსირებია, ყველა სხვა პარტიამ თქვა რომ პატრიარქს ვეთანხმებითო, რესპუბლიკურმა პარტიამ ინტერპრეზენტს დევს ჩვენი ვრცელი განცხადება, დათო უსპაშვილის და ჩემი პარტიის თავმჯდომარის და პოლიტიკური დივნის ხელმოწერით ორიოდეს სიტყვით გეტყვით. პრობლემა იმაში კი არ არის, სტატუსი იქნება თუ სტატუსი უნდა ქონდეს, რა თქმა უნდა, ამას საპატრიარქო ეწინააღმდეგება. რელიგიური უმცირესობების წარმომადგენლებს საქართველოში სტატუსი უნდა ქონდეთ. პრობლემა არის იმაში, რომ მათ მიცეს ქახალდი, ანუ მიცეს ბეჭედი და ანგარიშის გახსნის უფლება. მეტი არაფერი უზრუნველყოფილი არ არის.
რელიგიური გაერთიანებების შესახებ კანონი არის აუცილებლად ქვეყანაში მისაღები, რომელიც დაარეგულირებს მათურ ტერიტორიებს და მეორე, ხელისუფლებამ დააპირა ხაზგასმით საპატრიარქოს იგნორირება. საპატრიარქოს იგნორირების ეს ხაზგასმული ფორმა, როგორც ჩანს სააკაშვილისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ დასავლეთში თქვას, რომ მარტო ეკლესიაში კი არა, ეკლესიასთან კი არ მაქვს პრობლემა. აი ეს თქვენ რომ მოგწონთ, ზომიერი ლიბერალური კონსტრუქციული ოპოზიცია დღევანდელ, თქვა აი ამ თავისუფალი არჩევანის კოალიციაში შემავალ პარტიები, აი ესენიც კი არ არიან თვათ ისეთი დემოკრატები. მე ორი სიტყვით შევეხები ამას, მართლა ორიოდე სიტყვით, დეტალებში არ შევავ. შეუძლებელია ქვეყანაში სახელმწიფოში იყოს წარმატებული ცხოვრება, თუ არ არის მშვიდობა. შეუძლებელია, თუ არ არის რელიგიური თანაარსებობა და რელიგიური მშვიდობა, ის სახელმწიფო და ის საზოგადოება იყოს მშვიდად და იყოს განვითარებული. შეუძლებელია რეალურად, როცა მოსახლეობის დიდი უმრავლესობა თავს აკუთნებს მართლმადიდებელ ეკლესიას, იმის მიუხედავად ამაჩი ვინ არის ეკლესიური და ვინ არის ტრადიციით მართლმადიდებელი, ვისთვისაც პატრიარქი არის მნიშვნელოვანი, იმის მიუხედავად როდის ეთანხმება და როდის არა. თქვათ, როცა ახალაიას ორდენს კიდევ ძალიან ბევრ ადამიანს ეს არესიამუნა, მაგრამ ამან არ განსაზღვრა პატრიარქის მიმართ ნდობა, ამით ამის გამო უნდობლობით არ შეიცვალ. ასეთ ვითარებაში ვერც ის კონფენსიები რეალურად ვერ ფუნქციონირებენ თავისუფლად, თუ საპატრიარქო არ არის მოსურნე. ანუ თქვენ ფიქრობთ არა, რომ საპატრიარქო უნდა ყოფილიყო ჩართული ამ საკითხის გადაწყვეტაში? კანონი და ოფიციალური ოპონენტები ამბობენ, რომ ეს არის კანონით ხელისუფლების გადასაწყვეტის. შეეძლო კანონით, რომ საპატრიარქოს გარეშე ეს გადაეწყვიტა, მაგრამ რეალური თანხმობისთვის ქვეყანაში, რა თქმა უნდა, სასურველი იყო საპატრიარქოს მხარდაჭერა, და ყოველ შემთხვევაში მისი არა წინააღმდეგო და მეორე საკითხი. ასე ანუ სტატუსი სხვა რელიგიებს უნდა ჰქონდეთ გასაზრდული თქვენი აზრით. ამას არავინ არ უარყოფს, აქ ორი შესაძლებლობა არის, ვთქვათ, საჯარო სამართლის იურიდიული პირი იყოს თუ კერძო სამართლის იურიდიული პირი იყოს, აქ თავარი და არსებითი. დღეს რაც მიცემულია, ეს აბსოლუტურად აფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ რელიგიური გარდა. არა, მეტი ნაკლები არ არის, დღეს გინდა კერძო სამართლის იურიდიული პირი სტატუსი მიეცათ, ამათვის გინდა საჯარო სამართლის იურიდიული პირი, ეს არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ კანონი არ არის რელიგიური გაერთიანებებში, ჯერ კანონი უნდა ყოფილიყო მიღებული, ის დაარეგულირებდა ამას. ეს იყო პრობლემა და მე, როდესაც ქვეყანაში ასეთი ვითარება გვაქვს, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ თანხმობა უნდა იყოს, სამოქალაქო თანხმობა უნდა იყოს ქვეყანაში და ხელისუფლება ამ თანხმობას ხელს უშლის, თუმცა ერთი ფაქტორიც არის, როგორც ჩანს, ხელისუფლება ჩათვალეს, რომ ხანდახან, ვთქვათ, დარიგებული ჯიპებით, ხანდახან არჩევნებთან დაკავშირებული ამათო იმღონიზებ, ხანდახან რომელიმე ეპისკოპოსის მიერ, სააკაშვილის მიერ, ვთქვათ, მიტროპოლიტის მიერ გამოხატული განსაკუთრებული კეთილგანწყობა, როგორც ჩანს, ხელისუფლებამ ჩათვალა, რომ საკმარისია მისთვის ეკლესიის საკონტროლო და ძალიან დიდი შეცდომა მოვიდა ჩვენი დრო სამწუხაროდ ამოიწურა. დავით ბერძენიშვილი რესპუბლიკური პარტიის წევრი იყო, ჩვენი სტუმარი. ეს იყო გადაცემა რეზიუმე ნახვამდის. კითხვები, რომლებიც თქვენ გიჩნდებათ, თემები, რომლებზეც საზოგადოებაში საუბრობენ, მოვლენები, რომლებიც ჩვენს ირგვლივ ხდება, ჩვენ თქვენთვის ვაჭრობთ. ყოველ სამუშაო დღეს გადაცემა რეზიუმე. მე რავი მეტრეველთან ერთად.